ჰეი, პატარა, შენ მზად ხარ? სად ვარ? შენ ხარ აქ დიდი. ჩვენ არ ვართ მეგობრები, მაგრამ ახლა ერთი მიზანი გვაერთიანებს. ხო, ჩვენი გოგოები უნდა დავიბრუნოთ. საჩუქარი გააქვს. მზად არის, მოთამაშეები ამას ვერ მიცემდნენ. აი ნახე. არ მისმის, რატომ გამომყევი მაღაზიაში? მეც ზუსტად იგივე რაღაც მაქვს. არტომ ალბათ ერთ მაღაზიაში ვიყიდეთ. დაზიანებული მიკი მაუსი რატო აიღე? მე არ მიყიდიო. დაზიანებული, მაგრამ მიაფი. ხო, კარგი, იანას ეყოფა ეგ. კარგი, ჩვენ გოგოებს დაველოდებით და გეგმას მივყვებით. Yana, არ ვიცი თუ შეგვიძლია ამის გაკეთება. კი, დიანა, ამ საღამოს ყველაფერს გავაკეთებთ. ახ, ნახე ვინ დგას. დიმა, მიდი. კარგი, წავედი. იანა, მესმის რომ კალათბურთელი მოგეწონა, მაგრამ მე ამირჩიე, საჩუქრებს მოგცემ, ხელში გატარებ, არინანებ და ისე ეს შენთვისაა. დიანა, დღეს დამესიზმრა როგორ დავქორწინდით. ეს ნიშანია, აღარ იფიქრო კალათბურთელებზე და ეს შენთვისაა. მადლობა ბიჭებო, ხო, ძალიან საყვარლობაა. ვიფიქრებთ. Yes. ვიფიქრებე, ვიცოდი რომ უყვარდა მიკი მაუსი. მორჩა დიმა, გავანადგურეთ ის კალათბურთელები. მოდი, მუზიკა მოთამაშეებმა იცოდნენ ვინ არიან მაგრები. კლასში წავედით. მისმინე Yana, ეს მიკი მაუსი ძალიან მაგარია. საწოლთან დავიდებ. ხო, მეც ძალიან მომეწონა. კარგი Yana, იგივე ადგილას შევხვდებით ამ დასვენებაზე. ხო, იმედია გავაკეთებთ. Yana, გახსოვს ხო რომ დღეს ქერა კალათბურთელმა უნდა გააკეთოს არჩევანი? ხო, ის აკეთებს არჩევანს. შენან მე. ვა, საჩუქარი დიანა ვისგან არის? რა, კალათბურთელები გაძლევენ საჩუქრებს? არა, კოსტია, კალათბურთელისგან არ არის, დიმასგან არის. ჯერ კიდევ ვერ გაიგო რომ დავშორდით, მაგრამ არა უშავს, მალე კალათბურთელიც მომიტანს საჩუქრებს. დიანა, ძალიან შეიცვალე. მე მგონი ასე ჯობია. ჯანდაბა გოგოებო, დიმამ რამდენი საშინელება გაუკეთა, ამან რამდენს გაუძლო. რამდენს გაუძლო. გაჩუმდით ბიჭებო, ყველა ერთნაირები ხართ. დიანა, ძალიან კარგად გამოგდის. მიდი, გააბედნიერე შენი თავი. ხო, დიანა, მეც ვეცდები რომ ბროვატისთან რამე გამომივიდეს. ჯიჯი, ბროვატი დაივიწყე. გამარჯობა მეგობრებო. დიანა, შენთან ახლოს დავждები. დიმა, შორს, ჯერ არ მიფიქრია ამაზე. არტომ, დიმას ხასიათს ხედავ? ხო, ალბათ იმას გონია რომ დიანასთან მოაგვარ. ხო, მეგობრებო, არ მგონია, ვიცი. დიანა, როგორ ხასიათზე ხარ? შეჭამე შოკოლადი. ხო, დიმა, კიდევ შეგიძლია ხვალ მიყიდო. ლეილა, რა უნდა გავაკეთო შენთვის რომ გამომყვე? პატრიკ, არაფერი, უკვე მყავს სხვა. ლეილა, რატომ იტყვები? შენ მხოლოდ სწავლა გადარდი. ლეილა, ყველაფერი გავიგონე. არავინ აღარ ყავს, ვიცი რომ საიდუმლოდ მე გიყვარ ვარ. პატრიკ, შენს გამო მალე სხვა სკოლაში გადავალ. გითხარი, არ მიყვარ ხარ. ლეილა, გულს ნუტკენ. გამარჯობა, ბავშვებო. აბა ვის უნდა მანდარინი? ვა, Yana, გამარჯობა. ეს მიკი მაუსი საიდან? შეგიძლია მანდარინი მომცე. ბავშვებო, შეხედეთ არტემს როგორ უყვარვარ. ყველაფერს აკეთებს, საჩუქრებს მაძლევს რომ დავივიწყო ის კალათბურთელები. პატრიკ, ეგ შენი მეგობარი არტემი, მაგალითად აიღე. ხო, მხოლოდ ეუბნები რომ მოდი ერთად ვიყოთ, მაგრამ ერთი ტიტაც არ მოგიტანია. ხო, კი, მესმის ყველაფერი, მე მოგცემ ხვალ მანდარინს. გუშინ კლუბში ვიყავი, არ მეძინა. მალე ვივარჯიშოთ, თორე გვეჩხუბება მწვრთნელი. არ დამაძალო, ძალიან მეძინება. ხო, ახლა ჯორდანი გვეტყვის რომ 3 მილი უნდა გავირბინოთ. ღმერთო. დიანა, კალათბურთელმა დაგირეკა? არა, უცნაურია, ჩემი ნომერი ჩაიწერა, მაგრამ არ დაურეკავს. კარგი არა უშავს, მალე დაგირეკავს და შეხვდები. კოსტა, არ ამგონია დიმას გამოუვიდეს. ხო, რა თქმა უნდა, არ გამოუვა. დიანა, ის არ დაგირეკავს, იმიტომ რომ ჩემსავით არავის არ უყვარ ხარ. დიმა, შენს ადგილას რომ ვიყო, გავჩუმდებოდი და საერთოდ არაფერს ვიტყოდი, თორემ შეიძლება არც ვიფიქრო შენთან დაბრუნებაზე. დიანა, კაფეტერიაში მიდი ხარ? არა, გოგოებ, გაჩერდით, ვიღაცას უნდა შევხვდეთ, წადით და დაგეწევით. კარგი. დიანა, გინა პიცა გამოგიძახო. არა, დიმა, მადლობა. კარგით ბავშვებო, წამოდით, რაღაც უნდა გითხრათ იანას. კარგი. იანა, გინდა ჰოტდოგი გიყიდო. მე ჰოტდოგებს არ ვჭამარტემ. კარგი, მაშინ პელმენს და მილკშეიკს გიყიდი. წადი უკვე, სოსისი პურში. აბა დიანა, მზად ხარ?
დიანა, გავაკეთოთ? ღმერთო ჩემო, სხვათა შორის ძალიან მეშინია, ვინმე რომ დაგვიჭიროს. დიანა, ნუ გეშინია. მოქმედების დროა. თუ სმაილი შენ აგირჩევს, მე ბროვასტი მაინც მეყოლება. შევთანხმდით. იცი რა, იანა, მე მგონი მოგვიანებით მე და შენ შეგვიძლია მეგობრები ვიყოთ. ხო, კალთბურთელი შეყვარებულებით. წავედით. კარგი, დავწერ. სმაილი, ძალიან მომწონხარ და ჩემ ტელეფონის ნომერს დავუწერ. მე დავწერ, ძალიან ათლეტური ხარ და უკვე ძალიან დიდი ხანია მომწონხარ. თუ შენც მოგწონვარ, მაშინ დამირეკე და ერთად გავიდეთ სადმე. აჰა, დიანასგან. მე დავწერ, თუ დიანაზე მეტად მოგწონვარ, მაშინ დამირეკე. კარგი, დიანა, არ გჭირდება იმის დაწერა, თუ დიანაზე მეტად მოგწონვარ. დიანა, ერთ-ერთი ჩვენგანი მაინც უნდა აირჩიოს. კარგი, რაც გინდა ის დაწერე. დიანასგან. კარგი, იანა, ეს ყველაზე ცუდი ნაწილია და ყველაზე მნიშვნელოვანი. ბიჭების გამოსაცვლელ ოთახში შეყარვა. კარგი, დრო აღარ დავკარგოთ. ყველა კაფეტერიაშია. აუ, იმიკი დამავიწყდა. ხო, მეც ვაიმე, წავედით. წავედით. ოღონდ ცოტა ჩუმად, რომ არავინ არ დაგვიჭიროს. კარგი, კიდევ ვარჯიშობენ. ესე იგი, იანა, თუ გაიგეს, რომ მათ გამოსაცვლელ ოთახში ვიყავით, ძალიან ცუდი იქნება. წავედით. ხო, წავედით. კარგი, იანა, ვიჩქაროთ. აბა სად დავდოთ? აქ ხوار დავკიდოთ. ან აქ. არა, მანდ ვერ დაინახავენ, დიანა. აი, აქ დავდოთ. მოდი, მომეცი. კარგი, აქ დავდოთ. კარგი, აქ დაждდებიან, დიანა, ჩართე უცბად და დადე ტელეფონი. ვსო, ჩავრთე. ძალიან მაინტერესებს, რა სიტყვიან, როდესაც ამას წაიკითხავენ და დაინახავენ. არა, დიანა, ეგ ცუდი ადგილია. უფრო ღრმად უნდა დავდოთ, თორემ დაინახავენ ტელეფონს. კარგი, მოდი იქით წავიდეთ, წამო. იანა, ეხლა წარმოიდგინე, ჩვენი ნაწერები რომ წაიკითხონ და რომ იფიქრონ, სკოლაში ყველაზე მაგარ გოგოებს მოვეწონეთ. ხო, ძალიან მაგარი იქნება. ეგრე მოხდება აუცილებლად. ძალიან დავიღალე, შხავს მივიღებ და სახლში წავა. ხო, დღეს მწვრთნელმა ბოლომდე გამოგწურო. ხო, იანა, წარმოიდგინე, ყველაზე მაგრები ვიქნებით და ჩვენ შეყვარებული. იანა, ნახე, ჩქარა, მოდიან, დაიმალე, აქეთ. რას შვები ისე რა გაქვს ხოლ გეგმაში? ეს რა არის? გონი იმ პატარებმა წერილი დაგიტოვეს. ნეტა ახლა ვის უყვარვარ. შენ ძალიან ათლეტური ხარ. შენზე ვგიჟდები და თუ უფრო მოგწონვარ ვიდრე დიანა, დამირეკე და შეგვიძლია გავიდეთ. აი ტელეფონის ნომერი იანასგან. დიანა, დაინახე, ჩემი წაიკითხა პირველი, ჩემი წერილი. კი, დავინახე, კარგი, ახლა ჩემსაც წაიკითხავს. და ეს წერილი ჩემთვის უნდა იყოს. სმაილი, მე ძალიან მომწონხარ და თუ შენც მოგწონვარ, დამირეკე და შეგვიძლია გავიდეთ დიანასგან. ეს ბავშვები ძალიან გამაღიზიანებლები არიან, უნდა უთხრათ, რომ შეგვეშვან. კარგი, წავედი, შხავს მივიღებ. ხო, მიდი და მე გამოვიცვლი. ვაიმე, მან თავისი ზედა მესროლა. რა, შენ რა, მე მესროლა. მომეცი, შორტები? კარგი, შორტები შენი იყო, ზედა ჩემია. არა, მომეცი. რაღაც მესმის. სმაილი, სტუმრები ყავს. ვინ სტუმრები? ჩემი შორტები, ჩემი მაისური და ჩემი შორტები. არა, ჩემი მაისური და ჩემი შორტები. მე წავიღებ. არა, მე ავიღებ, ჩემია. ჩემია თქო, ჩემთან ერთად იქნება. ეი, პატარებო, გონი ვერც კი გხედავენ. ჩემია თქო, ბიჭო, მომეცი რო გეუბნები, ჩემია. გამარჯობა, ბიჭებო. ჩვენ აქ შემთხვევით აღმოჩნდით, ხო, შემთხვევით გავიჭედეთ ბიჭების გამოსაცვლელ ოთახში. დიანა, დაგვიჭირეს. გაჩერდით, ჩემი ტანსაცმელი არ უნდა დამიბრუნოთ? დიანა. არ იმუშავა. ხო, და ასევე ჩვენი ნივთების დაგუშვა შეგნით. ახლა როგორ ავიღოთ? და მიკი მაუსიც, ხო? ხო, დიანა, ამას შენგან არ მოველო. ბიჭების გამოსაცვლელში საერთოდ რას აკეთებთ? აღა, რა სირცხვილია? არა,
არის სირცხვილი. ხო, ჩვენ უბრალოდ აქ გავდიოდით. ხო, და ჩვენ ეს ექიმის ოფისი გვეგონა. სპორტზე არ გვინდოდა დასწრება. აი ასე უნდა ნამდვილი ტყუილი, ნიჭია. ხო, თითქოს არ იციან, რომ ბიჭების გასახდელია. იცი რა, დიმა, შენ რომ მართლა ყვარებოდი, წახვიდოდი და ჩემ ნივთებს აიღებდი. ხო, და შენც, სხვათა შორის იქ ჩემი მანდარინი და მიკი მაუსია. ხო, და ჩემი შოკოლადი. ხო, და კალათბურთელები არიან. თქვენი ნივთები დაგჭათ და აიღეთ, ჩვენ წავედით. კარგად. ჯანდაბა, იანა, არ გამოგვივიდა არაფერი. იცი რა, მე მგონი მეგობრები უნდა ვიყოთ. ხო, იმიტომ რომ ყველა სხვა ზურგი შეგვაქცია. იცით რა, ბავშვებო, იანასთან ერთად მინდა რაღაც შევამოგცეთ. არასდროს არ შეხვიდეთ ბიჭების გამოსაცვლელ ოთახში. ხო, და გამოიწერეთ ეს არხი. ხო, და ლაიქეთ და ზარს დააჭირეთ. ახლა წავალთ და დაველოდებით სანამ გამოვლენ ეს კალათბურთელები. სმაილი, პროვასტი. რა სიმპათიური ხარ. იანა, რა კარგია რომ მე და შენ მეგობრები გავხდით. ხო, და მაგარია რომ ეს კალათბურთელი ბიჭებიც გავიყავით. ხო, ჩვენი კალათბურთელი ბიჭები, რა ცუდია რომ ყურადღებას საერთოდ არ გვაქცევენ. არა და რა მაგრები არიან. არა უშავს დიანა, ჩვენ სპორტ დარბაზთან დავსხდებით და აუცილებლად შეგვამჩნევენ. ხო, და გასვლის საშუალებას არ მივცემთ. თავს დავანახებთ. ხო, და არ აქვს მნიშვნელობა მეორედაც თუ გაგვაგდებენ. ჩვენ იმას მივიღებთ, რაც გვინდა დიანა. მეორედაც თუ გაგვაგდეს, არა უშავს, იმიტომ რომ რაღაცნაირად სიყვარულია. არ მგონია ვუყვარდეთ, მაგრამ მაისურებზე მოგკიდეს ხელი რო გაგვაგდეს, ესეც რაღაცას ნიშნავს. ესე იგი, იანა, კლასებში არ მივდივართ დღეს, აქ ვისხდებით და დავალდებით მთელი დღე. ხო, დიანა, გეთანხმები. ისევ თქვენ? გამარჯობა ბიჭებო, ხო, ისევ ჩვენ ვართ. აბა მითხარით, როგორ ხართ? ხო, სმაილიკ, ნახე მე ჰოთ-დოგი მოგიტანე სოსისიანი. ფუ, დახურა შენი ჩანთა მყრალია. სპორტულ კვებაზე ვარ, სოსის ვერ შევჭამთ. რა? ხო, კარგი, ჩავინიშნავ. ხო, პროვასტი, მე ვიცოდი რომ შენ სოსისი არ მოგწონს. ამიტომ ქილით მოგიტანე გერკულესის ფაფა. გინდა? გოგოებო, თქვენ გიჟები ხართ. იცით რა ბიჭებო, ჩვენ თქვენ შეგვიყვარდით. ხო, და თქვენ საერთოდ ყურადღებასაც არ გვაქცევთ, საერთოდ თვალები რაში გჭირდებათ? ხო, მესამედაც თუ პოზიტიურად არ გვიპასუხეთ, იქნება საშინელება. მოდით შეწყვიტეთ ჩვენი თვალთვალი. ხო, არ ხართ ჩვენთან ერთად, ჩვენ ჩირლიდერებს ვხვდებით. ჩირლიდერები? აქამდე რატო არ გითხარით? ჩვენ ძალიან მაგარი ჩირლიდერები ვართ. ხო, ძალიან კარგად ვცეკოთ იმ ფუშფუშებით. იანა, რა ფუშფუშებით, პომპომებით. ხო, მართალია. კარგით გოგოებო, შეწყვიტეთ ხტუნაობა და ჩვენი გამოკიდება. ჩვენ შეყვარებულებს ვეთქვით. ხო, ათლეტურები არიან, მოგერევიან. ამბობთ რომ ათლეტურები არიან? დაგვრცემენ არა? მისმინე ბალერონო, შენ თავზე მე მგონი ძალიან დიდი წარმოდგენა გაქვს. შენ მისმინე ლურჯმაისურიანო, არ იცით ვისთან გაქვთ საქმე, ამას ნამდვილად ინანებთ. არასწორ ხალხთან დაიჭირეთ საქმე, იცი რა, იანა, აუხსენი. ხო, თქვენ უბრალოდ არ იცით ვინ ვართ არა? ყველა ამ სკოლაში პატივს გვცემს და ეშინიათ ჩვენი. ხო და ყველა სხვების ჩვენთან შეხვედრა უნდა. ჩვენ კიდე თქვენ აგირჩიეთ. თქვენი ტიპი არ ვართ თუ რა? კარგით გოგოებო, უკვე თავს მტკენთ, შემეშვით. იანა, ძალიან გვატკინეს ხო გული? კი ძალიან. და ჩვენ არ მივცემთ უფლებას გვატკინონ გული. კარგით ბიჭებო, დაგვაცადეთ. ვუჩვენებთ, ხო, ვუჩვენებთ. დიანა, რა მოხდა? ცუდ ხასიათზე ხარ? როგორ ჩანს კალათბურთელმა უარი უთხრა. იცი რა, კოსტა, შენს ადგილას რომ ყოფილიყავი, დავჯდებოდი და გავჩუმდებოდი, იმიტომ რომ დღეს ძალიან გაბრაზებული ვარ და შეიძლება რამე გატკინო. მართალია, რაღაც კალათბურთელთან არ ჯდება. კარგით მეგობრებო, თუ არ ჯდება, არაა ჩვენი საქმე. დიანა, შეგიძლიათ ჩაი გამიკეთო. დიმა, შენი ჩაი არ დამეხმარება. ეხლა წადი ილოცე რომ შეიძლება დაგიბრუნდე. საბოლოოდ. არტემ, ისევ გიყვარვარ? კი, იანა, მიყვარ ხარ. ძალიან კარგი, ახლა ილოცე, შეიძლება მალე დაგიბრუნდე.
ჯანდაბა, მე მგონი იანა და კალათბურთელები ვერ შეეწყვნენ ერთმანეთს. დეილა, შეგვიძლია ერთად ვიყოთ. კი მითხარი. პატრიკ, არა. დიანა, იცი სად არის ჯული ან სად არის ნასტია? დღეს საერთოდ არ მოსულან სკოლაში. საიდან მეცოდინება სად არის ჯული ან სად არის ნასტია? ჯიჯი! დიანა, უკვე ძალიან დიდი ხანია ვიცი, რომ მე ჯიჯი ვარ. ახლა სად არიან გოგოები? არა ჯიჯი, ბიჭებმა არ იციან სად არიან გოგოები, მაგრამ მე შენ ძალიან მჭირდები. დიანა, რა ხდება, რატომ? მჭირდები. დიანა, რა გინდა რომ გავაკეთო? ჯიჯი, არაფერი არ თქვა. იანა, ერთი წუთი ვილაპარაკოთ? რა ხდება, დიანა? იანა, დაგავიწყდა, სამაგიეროს გადახდა კალათბურთელებზე. სამაგიერო კალათბურთელები მართალია, სამაგიეროს გადახდა ტკბილია. საყვარელო, სად მიდიხარ? არტემ, არ ვარ შენი სიყვარული. ჯერ. კარგი, იანა, წამო. არტემ, მე საყვარელი ყავს. ხო, ლეილა? არა, პატრიკ. დიანა, რა გეგმა გვაქვს? ჯერ არაფერი მოგვიფიქრებია. კი, იანა, მე უკვე ძალიან დიდი ხნის წინ მოვიფიქრე. გოგოებო, გაჩერდით რა სამაგიერო, რა გეგმა, მე რა შუაში ვარ. კარგი, საპირფაშოში წამო. მოკლედ, ჯიჯი, უნდა დაგვეხმარო. დიანა, როგორ ის ხომ კალათბურთელებთან დაიწყებს ფლირტს. გოგოებო, კლასში წავალ რა მინდა აქ. ჯიჯი, დღეს მწვრთნელი უნდა იყო. ღმერთო ჩემო, რა მწვრთნელი გოგოებო. დიანა, ვისი მწვრთნელი იქნება? მოკლედ, იანა, ეხლა მე და შენ ჯიჯის მოვამზადებთ და ჩვენი კალათბურთელები ძალიან სერიოზულად ივარჯიშებენ, მაგრამ ხვალ შეჯიბრს წააგებენ, იმიტომ რომ აი ჩვენი ჯიჯი მათ მოვამზადებს. მიხვდი? გოგოებო, მე ვარ მწვრთნელი, სერიოზულად? დამეხმარეთ! დამშვიდი, მოკლედ ჯიჯი, ჩვენთან ერთად ხვალ დისკოზე წამოსვლა გინდა? კი? მაშინ ის გააკეთეთ, რასაც გეუბნებით. ჩქარა ტანსაცმელი უნდა გამოიცვალო. დიანა, გეგმა ძალიან კარგია, მაგრამ სად ვიშოვით ჯიჯის ტანსაცმელს? ვინმეს კარადიდან მოვიპაროთ და მერე დავუბრუნებთ. ვა, აი ჯიჯი შენი ტანსაცმელიც. მიდი, იჩქარეთ, ახლა უნდა გამოიცვალო. ჯიჯი, ჩქარა. Problems on problems on problems on problems on problems I solve them. I run through the money, the pressure be calling. Left on my blessings, I feel like I'm falling. The burden. შეხედე, ისევ აქ არიან. თქვენ ლიმიტი არ გააქვთ, გონი ვერაფერს ვერ ხვდებიან. I summon and dub it, cause I got problems on problems on problems on problems on problems on problems I solve them. I run through the money, the pressure be calling. Left on my blessings, I feel like I'm არ მესმის აქ რა ხმაურია? ჩქარა, ჩადერთით მწკრივში. არა, კარგი, ეს თქვენ თვითონ მოითხოვეთ. ეს ვინ არის? ეს ახალი მწვრთნელია. ხო, და ძალიან კაცრია. გაემზადეთ. ეს მწვრთნელია? ის ძალიან პატარაა კალათბურთისთვის. რა, მწვრთნელს არ გვავარ? თქვენ რა დამცინით? იცით ვინ ვარ საერთოდ? მწვრთნელი ჯორჯი ვარ. ცხოვრებაში არასდროს არ წამიგია არც ერთი მატჩი. ყოველთვის ვიგებ. კარგი, ოდიში, ეს რანაირი მწვრთნელია? სად არის ჩვენი? ვერ გავიგე, შენც არ გესმის? იცოდე, ახლავე მიიღებ. ვინ არის? კარგი, გავიგე ყველაფერი. ვივარჯიშოთ, ხვალ თამაში გვაქვს. როგორც იცით, ხვალ შეჯიბრი გვაქვს. ხო, მწვრთნელო, მზად ვართ. ჩვენ ვივარჯიშებთ. ძალიან მაგრად ვივარჯიშებთ, რომ მოვიგოთ. თქვენ მოიგებთ? კარგი, არ გამაცინოთ. თქვენი თამაში ნანახი გაქვთ? ესენი არიან ნამდვილი ჩემპიონები. ჩემპიონები! მწვრთნელო, ეს არა, ჩვენ ჩემპიონები ვართ. ყველგან გვიწვევენ და ყველგან ვიგებთ. ხო, ისინი კალათბურთელებიც არ არიან, უბრალოდ ჩვენ მოვწონვართ. აბა ერთი ვნახოთ, რა კალათბურთელებიც ხართ და საით მიდიხართ. მიდით, გაემზადეთ. ხო, მზად ვართ. რა მოხდა მწვრთნელო? ყველაზე მაგარი პასები ვქონდა. რა მოხდა? თქვენ უბრალოდ თქვენს მწვრთნელ ჯორდანს არ ცხვენთ. არსად არ მიდიხართ არანაირ შეჯიბრზე. ისწავლეთ ჩემი პროფესიონალებისგან. ეს მწვრთნელი საერთოდ საიდან მოვიდა? ხო, და მწვრთნელს არც კი გავს. აი ამაზე ვსაუბრობ. ჩემი პროფესიონალები. ძალიან კარგია, შენ ლამაზი ხარ. მადლობა, ჯორჯ. ეს რა გავიგე? ვინ ვარ? მოდით აქ, გინდა რომ კიდე გატკინოთ მუხლი? ვახ, ვერ გავაგებინე ამათ. გაჩერდი, მან თქვა რომ მე გავაგებ. ხო, ალბათ ეკო გავიგონე. ახლა უნდა იხტუნაოთ. ჯერ ერთი, მერე მეორე. გესმით ჩემი? ეს კალათბურთის დავალება არაა, ხო? ნორმალური დავალება მოგვეცი, თორემ ხვალ წავაგებთ.
რებს მელაპარაკებით, მე დროზე ხტუნვები ერთი მეორე. ნახე ჯიჯი როგორ ასწავლის? ხო და ამათმა მართლა დაიჯერეს. ეს უბრალოდ დასაწყისია, ხოლო მთავარია ჯიჯი არ დაიჭირონ. შენ ლურჯიანო შეგიძლია აღარ იხტუნო. რამე მოხდა? ძალიან მაგარი ხარ. სავარაუდოდ აგიყვან ჩემს გუნდში. და ჩემზე რა? შენ ხტუნვა გააგრძელე, დაგეხმარება. აბა წავიდეთ ავუხსნათ? ხო, ვინ არის მთავარი ამ სკოლაში? შენ რა ქვია? პროვასტი, ცველი. ეგრევე გეტყობა სპორტული ბიჭი. რას აკეთებ სმაილიკი? დახტუნავ? სპორტსმენი. იცი ვინ არის აქ ნამდვილი ათლეტი? მეზიზღები. და შენ, ბროვასტი, იცოდე რომ აქ ჩვენ ვართ ჩემპიონები. ხო, მწვრთნელო ჯორჯ. ჩემპიონები ხართ, მაგრამ სხვა ჩემპიონიც მყავს. ბროვასტი არის ჩემი ახალი ჩემპიონი. ღმერთო ჩემო.იანა სულ დამავიწყდა, ჯიჯისაც შეუყვარდა ბროვასტი. ხო, რაღაც უნდა მოვიფიქროთ ძალიან სწრაფად. ხო, თორემ დავიწვევით. კარგი მწვრთნელო, ვივარჯიშო? არა, ბროვასტი, მოიცადე. ხვალ ჩემთან ერთად წამოხვალ კლუბში. ნელცეკვებს კარგად ცეკვავ? რა ჯანდაბა? ჯიჯი, გთხოვ, არ გააფუჭო არაფერი. თქვენ აქ რას დგახართ? წადით ივარჯიშეთ. ხო, ბროვასტი და მე ხვალ კლუბში წავალთ. და ბროვასტი, რომ იცოდე, მე ჯორჯი არ ვარ, ჯიჯი ვარ და მომწონხარ. სმაილიკ, მიდი დამიჭირე. ჯიჯი, მორჩა, შენ ხვალ ჩვენთან ერთად არ მოდიხარ. ხო, ჯიჯი, კლუბში არ წამოხვალ ხვალ ჩვენთან ერთად და მე და შენ მეგობრები აღარ ვარ, შენ მოღალატე ხარ. წადი და შეხვდი ახლა შენ ბროვასტის. დიანა, იცით რა გოგოებო? ხო, ვიქნები ბროვასტისთან ერთად. და სხვათა შორის იანა, შენი არ არის, ჩემია. შემეშვი, მიდით გოგოებო, დანებდით. მოკლედ ბავშვებო, ამჯერადაც არ გამოვიდა კალათბურთელებთან, მაგრამ არ აუშავს, ხო, მაინც მივიღებთ, კი, აინახავთ. კარგით ბავშვებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, ზარს დააჭირეთ, კარგად.